C'est que petit tout quoi, qui devait être là, que ce cigare s'en est tiré out. From Tavisavis, c'est le chien, la toga, mais pas Giorgi Messem, Giorgi Messam, Tamari, Tavisi Kalishvili, Viti Tamis Mizezebiraiko, da Tavi, dans une île transmepovden, Tana Mosakabreiko is about Missi, Tana Mepeiro, Atechele Baitras, Tahlovit. Is it a situation where it's a Badrekan Martevashu, Tana Mesakabreho, Hokia, Masabadreho, Tahti, Tana Mesakabreda, Tana Mosakabreda, Esegamuts had the Tamarits. Bit Mizezi იყო ის რომ მე ეს არ გამფთარი იყო სადაო საკითხი დიდებულებში რომ არ ეთქვათ რომ რა სქვია ეხაო ხალი და მეფეობის გაუგიაო და ეგეთი ამბები რო არ დატრიალებულიყო სწორედ ამიტომ მოხდა ეს ამბავი ხო და ეს ერთხანს განაგებდნენ ისინი მე ესე იგი თავიანთ ტაქტს პროცენტ საქართველოს ერთობლივად და მართავდნენ 1179 წლიდან 1184 წლამდე, თუმცა ზოგიერთ ვერსიაში 1178 წელიც არის დასახელებული ამ თანამოსაყდრად გამოცხადებისა. ეს იყო საქართველოს ისტორიაში ქალის მეფობის პირველი შემთხვევა და ეს იყო ამავდროულად შეიძლება თქვას მთელ მახლობელ აღმოსავლეთშიც კი ქალის გამეფების პირველი შემთხვევა იყო ასეთი. მანამდე საქართველოს ისტორიას ქალის მეფობა არ ახსოვს და არც მახლობელ აღმოსავლეთის ქვეყნებს არ ახსოვს ისტორია, მაგრამ ჩვენ დავინახეთ რომ ამით საკმაოდ დიდი დღევანდელი ტერმინი რო გამოვიყენოთ, შედეგი დადო ქართულმა მხარემ ამ სიტუაციიდან გამოდინე. 1184 წელს გარდაიცვალა გიორგი, მაგრამ ის იმედი რომ სადაო აღარ გახდებოდა თამარის მეფობის საკითხი, არ აღმოჩნდა მართალი. მეფობის საკითხი არ გამხდარა პრინციპში სადაო, მეფეთ კურთხევის საკითხი გახდა სადაო, იმიტომ რომ ეს დიდებულები მიხვდნენ რომ სულაც არ არის პრობლემა იმაში, პირიქით მათ აწყობდა თავიანთი ჭკუით და ხელს აძლევდათ ის რომ ყოფილიყო ქალი მეფე, იმიტომ რომ ქალი ეხლა ვიფიქრეს სუსტის კეცია, რაღაცა ჩვენ ჭკუაზე უფრო ადვილად ვატარებთ და იყოს რა პრობლემა არის, ოღონდ ადვილად შევძლებთ ჩვენ მასე გავლენის მოპოვებასო და ანუ სინამდვილეში ეს საკითხი რომ ქალი ხარ შენ მეფე რა გინდა ეს არ გაუხსიათ, პირიქით უთხრეს რომ არავითარ პრობლემა არ აქვს, იყავი შენ მეფე, მაგრამ შენს მეფოის კურთხევაში ჩვენ უნდა მივიღოთ მონაწილეობა. ის რომ გიორგიმ გაკურთხეს სულ სხვა რაღაცა არის და ხელახლა უნდა ეკურთხო შენ მეფეთ. და ხელახლა თუნდა გახდე ხელდასხმის ანუ ცალკე, იმიტომ რომ ეხლა ხარ შენ უკვე დამოუკიდებელი და იმან თანამოსაყდრეთო, თანამეფეთ გაკურთხაო და არა ცალკე მეფეთო და ხო და დაეთანხმა დიდებულების ამ თხოვნას ახალგაზრდა ქალი მეფე, ეხლა თან მას არ ქონდა მას გამოცდილება და არ იყო ქვეყანაში ქალის მეფობის გამოცდილება და დაეთანხმა და ესე დიდებულებმა ჩათვალეს როგორც ჩანს პირველი ნაბიჯი, პირველი რო იტყვიან მესიჯი იყო იმისკენ მათ რომ გამოსცადეს მათ ეს მეფე დაიყოლიებდეთ და თუ არა მათ დიდებულები და ჩათვალეს რომ კი დიდებულებმა თამარის დაყოლება შეძლეს და მოხდა ხელახალი მისი კურთხევა და ნუ ხო დღევანდელი ზოგად კვლევარები ხშირად ამას უთვლიან ხოლმე პირველ კრახს სამეფო პოლიტიკის განხორციელებაში თამარ მეფეს. ნუ მთელი ცერემონიები ჩატარდა ეს ამბები, მთელი ხაზგასმებით ჩატარდა, ნუ მაგრამ ახლა ამ დეტალებს ჩვენთვის მნიშვნელობა არ აქვს, თუმცა საისტორიო წყაროებში ესეც რა თქმა უნდა დაცული არის. ეს იყო პირველი, ასე ვთქვათ, უკან დახევა შეიძლება ითქვას ახალგაზრდა მეფეს. ამის შემდეგ ეხლა რახან იფიქრეს რომ უკან დაიხიაო, ადგნენ ეხლა ეს დიდებულები და ეხლა უთხრეს რომ ჩვენო არ მოგწონსო სხვადასხვა თანამდებობაზე დაწინაურებულები რო არიანო, ანუ ვეზირები რო არიანო, დღევანდელი გაგებით მინისტრები რო არიანო, ის ადამიანები, რომლებიც არიან წარმოშობით დაბალი საფეხურის პეტია ხალხიო, რომლებიც დავითმა დააწინაურაო ჯერო და მეორე გიორგი მესამემო და ესენიო აბავ ეხლა სახში გავუშვით ყველანიო და ვისაც ეკუთვნისო ჩვენ დიდგვაროვნებს და წარმოშობით არისტოკრატებს და მაღალი დონის ხალხსო, ასე რომ ვთქვათ, აი ეს ხალხი უნდა დაგვსვაო ეხლა ისევ ამ თანამდებობაზეო და აკაც დათმო თამარმა ის თავის ერთგულ მინისტრებს, ვაზირებს, ეს ვაზირთა ინსტიტუტი ჩამოყალიბა და ჩამოყალიბებული სახე მისცა სავაზიროს, ანუ დღევანდელი გაგებით მთავრობას დავით აღმაშენებელმა და ვაზირები იყო მეჭურჭლე თუხუცესის თანამდებობა, ამირ სპასალარის თანამდებობა, მწიგნობარ თუხუცეს ჩხოინდელის იყო კიდე თავითავად ვიცით და რამდენიმე ვაზირი არსებობდა რომელიც სხვადასხვა საქმის განაგებდნენ, მანდატურ თუხუცესი იყო მაგალითად დღევანდელი გაგებით შინაგან საქმეთა მინისტრი და აქო ამაიქა გვაკლიაო ჩვენ მაგაც და აკრულზეო ვიცი ეგ ხო მოგლით
ამ დიდგვაროვნ და ეხა ეს ახაც დაათმობინე. ეს იყო მეორე შეიძლება ითქვას ასე ვთქვათ უფუსლა და კრახი თამარის მხრიდან, როდესაც მან ცენტრალიზებული ხელისუფლების დეცენტრალიზაციის ასე ვთქვათ გზა აიღო თამარმა აი ამ თავისი დათმობებით. ახაც დათმო. Rahan akas datmo ikhla eseni arisvemeben es didebulebi da fikroben ro kidev da kidev mejuna datmobino da shemdegi nabiji iqo pirat sakmeshi charevis sakitxi tamaris pirat sakmeshi charevis sakitxi sheikribnen ikhla es didebulebi ikho daatina ura faktobirat opozitsia am aiqvana savaziro taxtze savaziro tanamdebobebze opozitsi tsaromadgenebi dashna is vize zarendoboda is vize didgvarovani iqo da is vinc ar uqurebda giorgi mesamis da david agmashenis politik ეს კარგი თვალით, ანუ სახელმწიფოებრივად ნაკლებად რო აზროვნებდნენ დღევანდელი გაგებით რო დღევანდელი გაგებით დღევანდელი ტერმინი რო გამოვიყენოთ. ხო და აი აქ ამ ხალხის დანიშნა გულისხმობდა იმას, რომ გარშემო მის გარშემო შემოიკრიბა წრე, რომელიც არ იყო თამარის პოლიტიკის მომხრე, ასე რომ ვთქვა საბოლოო ჯამში. და ეხლა გადაწყვიტეს, მოდი პირად საქმეში ჩაერიონ და გაიშეიკრიონ ეს დიდებულები და გადაწყვიტეს ერთად, რომ ვინ შეუჭო და მათქვი ჩვენ ვინც იყო ეს ქმარი კიდეც და შეუჭეს ქმრად. ვლადიმირ სუზდალის სამთავრო არსებობდა, რუსეთის ტერიტორიაზე რამდენიმე რუსული სამთავრო იყო, იყო მოსკოვის სამთავრო, რიაზანის რაღაცა, მათ შორის ერთ-ერთი იყო ვლადიმირ სუზდალის სამთავრო და შეურჩიეს ეს ქმარი პირველად, მერე უთხრეს რომ შეარჩიეს, რომ ეს გვინდაო ჩვენ ქმრად უნდა დაგაქორწინოთ ეხლაო და კი, მაგრამ მოკაცო, მე არ მეკითხებითო, იქნება ჯეს არ თხოვდებიო და მერე კიდე ქმარს მირჩებითო და არ უნდა მკითხოთ ეზიდ რამე გაგონილო, შენ გეკითხება უკაცო, შენ ხალი მეფე ხარ, შენი ცხოვრება არ გეკუთვნის სახელმწიფოს და ერთ როგორც ჭირდება ამ სახელმწიფოს მოაზროვნეებმა, ასე შესთავაზეთ თამარს მოკლეთ და დაარწმუნეს ამაში, ვეღარ გაუწია წინააღმდეგობა და საბოლოოდ დაარწმუნდნენ მერე დიდებულები, რომ თავის პირად საქმეში ვერ გაგვიწია, ამქარნა წინააღმდეგობა და სახელმწიფოებრივ პოლიტიკაში რაღაც წინააღმდეგობას გაგვიწევსო. წავიდნენ ერთი დიდი ვაჭართი იყო ზანქან ზორაბაბელი და ეს კაცი გააგზავნეს რუსეთში და იმან ჩამოიყვანა ეს მოართვა ხონჩით სამეფო ტახტზე რუსებს და თან ახლა რა იყო აქ პოლიტიკური ნაბიჯი, რატო იყო ეს პოლიტიკური გავლენის მცდელობა და რა შუაში იყო ქმარი, ხო? იმ შუაში იყო, რომ ჯერ ეს ერთი ეს რუსები სადარბოდნენ იქ მერთმა იცის, მაშინ ახლა სათქონად ისეთი ცივილიზაცია საქართველოს რო ჰქონდათ. ამიტომ ეს დიდებულები ყოველთვის შეახსენებდნენ მათ, რომ მას რომ ჩვენ რა ვინ მოგართმევდა შენ ასე დიდებულ ტახტს და ასე დიდებულ მეფეს, ეს ჩვენი დამსახურება არის და რაღაც ჩვენი დამსახურება არის, ჩვენ ჭკუაზე უნდა იარო და რასაც ჩვენ გეტყვით ის უნდა გააკეთოს. აქ ეს პოლიტიკური ნაბიჯი იდო ამაში, თორე ნუ ხა მათთვის ანიშნულობა ქონდა თამარის ქმარი ვინ იქნებოდა სხვა მხრივ და თავარს არ დალიც ეს იქნებოდა და ნუ რა თქმა უნდა ძიმე სიტუაციებში ხალური პრობლემების დროს ალბათ ფიქრობდნენ რომ მეფობეს ეს შეასრულებს და მათ ჭკუაზე ივლიდა და მართლაც ასე იყო, მათ პოლიტიკურ ასე ჩაეძერა ეს თამარის ეს ქმარი. მათი გავლენაში მოქცეული იყო ნევსით თუ უნებლიეთ. მაგრამ ორი წლის შემდეგ ძალები მოიკრიბა ამ თამარმა ეფამ და ოფიციალური საფუძველი განქორწინებისა დაუდეს, რომ ლოთობდა და სოდომურ ცოდვას მიეცაო. ხა დღევანდელი სოდომური ცოდვა ვიცით რაც არის, ყველა იცის ამაზ ლაპარაკი. მოკლედ ერთ პირველი რუსი ჩამოიყვანეს საქართველოში და ისიც რაღაცა კატასტროფა აღმოჩნდა და მე ევროპას აბრალებენ სოდომია და უბედურება ვიქნე. შემოვიდაო და აგე რუსი იყო და შემოუდანია საქართველოში. ხო, მოკლედ გაშორდა მას ქორწინებიდან ორი წლის თავზე და უკვე ვიცით მერე რომ ის დაქორწინდა ბაგრატოვან და შტოს წარმომადგენელზე დავითზე სოსლანზე, ნუ ოსეთში გაზრდილი უფლისწული იყო ეს და პირველ ქმართან თამარს შვილები არ ყავდა და დავითთან ყავდა მერე უკვე შვილები მას და თავისი მემკვიდრეები რუსუდანი, ლაშა გიორგად წოდებული და მერე გოგო კიდევ რუსუდანი ყავდა თამართან მას და შესაბამისად თავარსარდლობის თემაც და თავარსარდლობის საკითხიც უკვე ჩაიბარა იმან რა ქვია დავით სოსლანმა. მაგრამ კიდევ ერთი მცდელობა დამჯერად საკმაოდ მძლავრი პოლიტიკური დაპირისპირება თამართან, მაგრამ ამავდროულად საბოლოო დაპირისპირება იყო კიდევ ერთი მცდელობა, როდესაც ეს ოპოზიციური დასი გამოვიდა თამარ მეფის წინააღმდეგ, წამოუყენეს პროექტი. ასეთი პროექტი, ერთგვარი პროექტი შეიძლება დღეს ასეთი ტერმინით მოვიხმაროთ ეს, კარვის პროექტი, კარვის დაარსების პროექტი. ვინ წამოაყენა ახლა ეს
აი წარმოიდგინეთ რომ დღეს ფინანსთა მინისტრი რომ განუდგეს რომელიმე ქვეყანაში თქვათ პრეზიდენტს ან ჩვენ პრემიერს და ოპოზიციური რაღაცა აზრები თან თანამდებობაზეა და თან ოპოზიციური ესეთი ხო უკვით რომ თითქოს მეფობის დროს ეს შესაძლებელი იყო ესე იგი მეფის დროსაც ხდებოდა რისაც მეწუწნეთ უხუცეს ანუ მეფის ერთ-ერთი გამოჩენილი ვაზირი, მინისტრი ფინანსებთა მინისტრი დღევანდელი გაგებით, ხო, მეჯუშეთ უხუცესი, დღევანდელი გაგებით ფინანსთა მინისტრია, გამოდის, რაღაცა ჯგუფს და შემოიკრიფავს გარშემო ხუთრო არცნანის და ხუთრო არცნანიერ ქამკაც და შეიმუშავებენ პროექტს და მეფეს წარუდგენენ დასამტკიცებლად რა იყო ეს პროექტი. ეს პროექტი იყო ერთგვარი პარლამენტის ჩანასახი, ესე რომ უფრო კარგად გასაგებად რო ვთქვა, საკანონმდებლო ორგანოს ჩანასახი იყო. რა არის საკანონმდებლო ორგანო? როგორც წესი, დემოკრატიული მართვის პირობებში, სახელმწიფოში ხელისუფლება იყოფა სამ შტოდ, ხო? ეს არის აღმასრულებელი, რომელიც შედის მინისტრები, პრეზიდენტი, პრემიერი, საკანონმდებლო, ანუ პარლამენტი თქვა ჩვენთან, დუმა რუსეთში, რადა იმაში რა ქვია, უკრაინაში, კონგრესი ამერიკაში და ასე შემდეგ, ეს არის საკანონმდებლო და სასამართლო ხელისუფლება. და ახლა აქ გაჩნდა იდეა, რომ აღმასრულებელ ხელისუფლებას გამოეყო საკანონმდებლო ფუნქცია. ანუ თამარს, ანუ სამეფოს დარჩეს მხოლოდ აღმასრულებელი ძალაუფლება, ისიც შეზღუდული, ოღონდ ძალიან ძალიან მკვეთრი განცხადება იყო ეს კარვის იდეის დაარსება. ისიც შეზღუდული, დაახლოებით ხელმძღვანელი პრეზიდენტი რო ყავს ჩვენ, ამ დონის უნდა ყოფილიყო თამარი, უნდა დაარსებულიყო თალკე საკანონმდებლო ორგანო, რომელსაც ერქმეოდა კარავი, კარავი რა იმ გაგებით რომ ფანჩატული რაღაც თავზე გადაიფარო კარავი დაწესებული ორგანიზაციას უნდა რქმეოდა კარავი და ამ კარვის კარავი აი შეიძლება თავის თავმჯდომარე, მისი დეპუტატები, ანუ წევრები, კარვის წევრები, იქნებოდნენ თოღონ დიდებულები და ნესტოდები წარმომადგენლობითი ორგანო იყო და ის მიიღებდა მოკლედ კანონებს და მეფე მას მხოლოდ დაამტკიცებდა, ანუ მეფეს რჩებოდა მხოლოდ აღმასრულებელი უფლება. არავითარი კანონშემოქმედებითი მეფე აღარ იქნებოდა. კარვისთვის სპეციალურად შენობა აშენდებოდა მეფის სასახლის გვერდით ისანში. ასეთი იდეა იყო გამოსული, ხა მეფის სასახლე მაშინ ისანში იყო, ერთ-ერთი ცენტრალური საიდანაც ქვეყანას მართავდა მეფე თამარი და ეს მიიღო მე წაუდგა მოაწერდა ხელს ბეჭედს და არტყა და შევე და კარგად იყავით მინის ყველაფერი კარგად და ეს პროექტი წარუდგინეს. ეხლა თამარი სანამ რას უპასუხებდა ამაზე გეტყოდეთ, მინდა გითხრათ ერთგვარი შეფასებები ცოტა არ მიყვარს ხოლმე, მაგრამ ამ შემთხვევაში რა შეფასება მინდა გითხრათ? ეს იყო მსგავსი იდეა ამ დროის სოფლიოს არ ახსოვს ჯერ კიდევ. მე თქვა ეს განხორციელდება ინგლისში, როდესაც იქაც იგივეს გააკეთებენ ბარონები ამ ამბებიდან დაახლოებით ალბათ რა ვიცი 30-40 წლის მერე იგივე განხორციელდება ესპანეთში, საფრანგეთში, ნუ მე საერთოდ წარმოიქმნება პარლამენტები ხელისუფლების დანაწილების იდეის თვალსაზრისით, მაგრამ აქ ეს პირველი იყო. ხა მეფეს ეს წარუდგინეს, გაგიჟდეს ხალი, კაცო ეს რა არისო, რა რა მე მაშინ ვინა ვარო? მეფე ვარო თუ მას წამოწევი ხარდაზე და თქვენ აკეთეთ ყველაფერი, ამას არ მივიღებო. და არა თუ არ მივიღებო სტატეტოი, თქვენ ყუთკვარსანს ხელიო, როგორ გაბედა უპე უხალატაო მინისტრმაო, სამეფო ხელისუფლებაზე ჩააყოდეთო ციხეშიო და ჩასვეს ეს ყუთრო არცანი დაიჭირეს. და ჩასვეს ციხეში. ესე იგი, აი ეს იდეა იმდენად აღმაშფოთებელი იყო. ხა თუ დღევანდელი გაგებით შეხედავთ, ეხა გარკვეული ფასადით მას უყურებენ როგორც პროგრესულ იდეას, იმიტომ რომ ხელშეუის დანაწილების იდეა გაჩნდა. იმდრომდე განვითარდა ქართული აზროვნება, ესე იგი ამ პერიოდში უკვე აა ვიღაცების წინში მოიხარშა ხელისუფლების დანაწილების დემოკრატიული იდეა. ეხა რას მოუტანდა ეს ქვეყანას თუ რას არ მოუტანდა, ეს უკვე სხვა საკითხი არ ვიცი. ეხა ჩვენ წინასე რაც არ მოხდა, რას მოუტანდა, ვერ ვილაპარაკებს, თუმცა შეიძლება შეგხვდეთ მაგალითად სადისკუსიო თემატიკაში გამოსტაზე და იყოს იქ არ არის გამორიცხული, რომ ერთი არგუმენტი ყუთლუს მომხრეების საწინააღმდეგოდ და ერთი არგუმენტი ყუთლუს მომხრეების სასარგებლოდ, როგორც ახლავს ხოლმე ამ ტიპის გამოსტებს. თამარმა იფიქრა, რომ ყუთლარსანის, ნახა არ ვიცი რა იფიქრა ჩვენ ფიქრში რა ხომ, მაგრამ ალბათ იმიტომ დააპატიმრებინა, რომ იფიქრა, რომ მოგვარდებოდა ეს პრობლემა. მაგრამ კი არ მოგვარდა, კონფლიქტი უფრო შორს წავიდა. წაივლეს ხმლებზე ხელი ყუთლუ არცანის მომხრებებთან, მარტო კი არ იყო, მათ ჯარის რაღაცა ნაწილიც მიემხრო სხვათაშორის, იმიტომ რომ ამირ სპასარარადაც ოპოზიციური ლიდერი ყავდა თავდაცვის მინისტრად ასე რომ თქვა დანიშნული, იქიდანაც რაღაცა ნაწილი გადავიდა ამ მხარეს და აღშრიალეს ეს შენ იარაღი და ეხლა შემოვარდები ჩვენ მაგ სასახლეში, რომ ნაცარტურად ვაქცევთ მაგ ყველაფერსო. მიშა სააკაშვილი მოგონილი იქნება, ვარდით რომ შემოვარდაო შევარდანძესთან, ხო? და მოკლედ ძალიან დაიძაბა სიტუაცია და გადამწყვეტ მომენტში თამარი მოერიდა სისხლის ზურას, სხვადასხვა ძალიან კარგი უნარი ჰქონდა ხოლმე ამ მოლაპარაკებების თამარს და თავისი
დაკალები გააგზავნა მოსალაპარაკებლად ორი დიდებული ქალბატონი ერთი ეს იყო ცოქალი მეორე იყო კრავაი ჯაყელი აი მე ჩვენ შეგხვდება შალვა ახალციხელი რომელიც თავდადებს ჯალალედინის წინაშე ასე რომ ვთქვა და რომელსაც სიმღერაც ეკუთვნის შავლი გორო ეძღვნება სიმღერა აი ამის დედა იყო ეს კრავაი ჯაყელი მოკლედ სამცხერი დიდებული ქალბატონი იყო და ეს ორი ქალბატონი წავიდა ამ გავეშებული გადარეულ მამაკაცებთან ხმარს ვატრიალებენ და ჭკუაზე არადენ და იმუქრებიან სასახლეს და ეტყობა ხა ეს ორი ლამაზმანი და ეს ტალიკა ქალები რომ დაინახეს დაიხიეს უკან და ამ ქალებს აკოტრენმა შეესთავაზეს რომ მოკლედო კი ბატონო გამოუშვებთო ხუთლარსლანსო პრობლემა არ არისო მაგრამო თქვენ უარს იტყვით ხუთ კარვის იდეის დაარსებაზეო და შემოდგა შედგა მოკლედ მოლაპარაკება კარვის იდეა ჩაიშალა და დასრულდა ამით ამ ასე ვთქვათ ამგვარი შიდა პოლიტიკის შიდა არეულობა ქვეყანა გადარჩა შიდა არეულობას და სისხლის ზღვას ესე ძალიან მნიშვნელოვანი იყო რომ გადარჩა ამ მოლაპარაკების შედეგად ამის ეს იყო ბოლო კრახი ეგანაც გითხარით ბოლო კრახი მეთქი ბოლო ნაბიჯი ოპოზიციონერთა მხრიდან და პირველი მათთვის როდესაც მათ არ გაუმართლა და მათ ტენდენციამ არ გაამართლა მათმა სურვილმა არ გაამართლა და ეს იყო პირველი გამარჯვება მომდროულად დიდებულებზე თამარის ხო და ამის შემდეგ უკვე ის იწყებს ნელ-ნელა ცენტრალიზებული ხელისუფლების გაძლიერებისაკენ ნაბიჯის გადადგმას თუმცა ერთი გარკვეული დათმობა აქ იყო კიდე ის რომ მართალია კარავი არ დაარს და ეს პროვიდი არ განხორციელდა მაგრამ სამაგიეროდ მეფემ გაუზარდა უფლებები სამეფო დარბაზს ეხლა აქ შეგხვდება თქვენ სამეფო დარბაზი ტექსტშიც და სამეფო დარბაზი იყო დავითის დროს შეიძლება ითქვას ფაქტობრივად შექმნილი სათათბირო ორგანო რომელშიც შედიოდნენ ვაზირები და ზოგიერთი სასულიერო პირები და გადამწყვეტ მომენტებში თქვათ რომ ისაც მეფეს სჭირდებოდა რჩევა ამ დარბაზისგან იღებდა გადარჩევას და იმის მიხედვით აკეთებდა მე რაღაც პოლიტიკას ნაბიჯს გადადგამდა ხოლმე და თამარი ამ დარბაზს კიდევ უფრო მეტად გაუზარდა უფლებები და ამის შემდეგ დარბაზთან ერთად დარბაზის ერთიანობითა თანადგომით იღებდა ხოლმე გადაწყვეტილებას და ძალიან ბევრი გადაწყვეტილებას მას ხელი ასე აქვს მოწერილი რომ დარბაზის ერთიანობითა თანადგომით მივიღე მე ეს გადაწყვეტილება და მე ბეჭედი დასმული და ბეჭედზე ვიცი თამარის ტიტულატურა იყო ის რაც წინამორბედების მეფე აფხაზ და ქართველთა რანთა სომეხთა შარვანშა და შახანშა სრულიად დასავლეთსა და აღმოსავლეთის თვით ფლობელობით პრობელი და საკმაოდ ისე ვთქვათ ძლიერი მეფე ხდება უკვე ამის შემდეგ ეს იყო მეფე რომლის დროსაც მისი უშუალო ინიციატივით და რა თქმა უნდა დარბაზის თანადგომით პირველად საქართველოს ისტორიაში და მთელ ალბათ შეიძლება ითქვას იმ სოფლიოშიც რომ გაუქმდა სიკვდილით დასჯა უმაღლესი ზომა იყო სიკვდილით დასჯა ადამიანების და გაუქმდა ეს უმაღლესი ზომა სიკვდილით დასჯისა და საკმაოდ ითქვათ მობიერი უფრო შედარებით მობიერი პოლიტიკა იყო და აღარ იყო ესეთი სიმკაცრე ვთქვათ გიორგი მესამის დროს ჩვენ გიორგი მესამე ვიცით რაც გააკეთა თვალები დათხარა თავის ნათესავს ხო თავის ძმისშვილს და დააზაჯურისა და ორბელები საერთოდ გაანადგურა და მორსი გაავლო და ზოგს ქუსლები დაჭარეს ზოგს სარზე გაცვამდნენ ხოლმე და ისე კლავდნენ და ჩამოადარებდნენ ხოლმე ესეთი რაღაცა რაც მამამისის დროს იყო თუნდაც რაც თვითონაც ხო იყო შემსწრე ამის მეფე ეს მეფემ გააუქმა ეს იყო თამარის საშინაო პოლიტიკა და მეორე უკვე ნენელა ის გადადის საგარეო პოლიტიკაზე.